კრისტალნებით მეგობრებო. მე ხომ ყოფები სოფელ სიმონეთში, ჩემს მეგობარ დავით სულამანიძესთან, სადაც გადავწყვიტეთ 26 მაის საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ჩავატაროთ პოეზიის საღამო. ბატონო დავით, შეიძლება აუხსნა ჩვენს მაყურებელს რა თქმა უნდა. ბატონო, ბატონო, მოგესალმებით. ბატონო, ზემოდა საზოგადოება და აუდიტორიაო, როგორც ბატონმა სპარტაკი აღნიშნა 26 მაის საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. სკვერში ვაპირებთ ღონისძიების ეგრეთ წოდებულის ჩატარებას და ასრება თავისუფალია. ეს სკვერი, ვიცის უკვე ყველამ, რომ არის სიმონეთელი გმირის ალია ბარდაველიძის სახელობის, ამიტომ სიმბოლური ეს ყველაფერი და გადავწყვიტეთ, რომ მეტი სიცოცხლე, მეტი დატვირთვა, მეტი ლამაზი საღამოები მოვაწყოთ, მიულოცოთ ერთმანეთს, ვიამაყოთ ამ ყველაფრით და ასე შემდეგ. მადლობა, იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის. 26-ის კადრებს ჩვეულებრივად იხილავთ, როდესაც ეს საღამო ჩატარდება და იმედია ყველაფერი გამოგვივიდეს როგორც გვინდა და ამ ყველაფერს ჩვენთან ერთად ნახოთ. ეს არის 26 მაის იგილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, მოვედით სკვერში სადაც ვატარებთ პოეზიის საღამოს და რა ვიცი, ახლა ვიწყებთ მოსაზრდელ პერიოდებს, იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის, მალე ჩაივლის, იქნება ხალხიც და ყველაფერს ჩვენთან ერთად იხილავთ. დავით, პერიოდს ერთ კარგი ის არის, რომ კარგი ამინდია, მაგრამ ცუდი ის არის, რომ ძალიან მზია და ცოტა შემაწუხებელიცა, მაგრამ იმედია საღამოს 6 საათისთვის ცოტა გადაო ეს ყველაფერი და კომფორტულად ვიქნებით ყველა. ეხლა მაგიდების დალაგება, დინამიკის კომპიუტერის შეერთება, ხმის გასწორება, ეგეთი ტექნიკური სამუშაოები გვაქვს დასასრულებელი და იმედია ყველაფერს მოვაგვარებთ და მოვაწყებთ საღამომდე, სანამ ხალხი მოვა. ანუ ეხლა გავდივართ რეპეტიციებს, ვამოწმებთ ხმას. და როგორ ისმის ჯერჯერობით რეპეტიცია, ყველაფერი კარგად მიმდინარეობს, იმედია. შემდეგაც ყველაფერი კარგადა ლამაზად ჩაივლის. როგორც ანუ ახლოვდება ჩვენი პოეზიის საღამოს დასაწყისი, ხალხიც მოდის. მე ნერვიულობ, იმიტომ რომ პირველად მესწრება ჩემი შვილი პოეზიის საღამოზე და იმედია მოეწონება და ყველაფერი კარგად ჩაივლის და როდესაც გაიზრდება, იმედია თავადაც ექნება ის განსხვავებული ხედვები, ცხოვრებისეული რაღაცა ხედულებები, რომლის ფურცელზე გადატანასაც დააპირებს და შეძლებს და შემდეგ მეც დიდი სიამოვნებით დავესწრები მის პოეზიის საღამოს, თუ ეს ყველაფერი მოხდება. მოგესალმებით, ალბატონებო და ბატონებო. ვინოცავთ ევანდელ დღეს, ყველა ვიცი თუ დღეს არის დამოუკიდებლობის დღე. და ყველა ერთად ვისურვოთ და ვინატროთ და ვიოცნოთ, რომ ჩვენი ქვეყანას უმალეთ ვინახოს გაძლიერებული, გამთლიანებული, გამწყინებული. ევანდელ საღამოსთან დაკავშირებით ევანგელში მადლობა მინდა მოგიხადოთ ბრძანებისთვის. ყველა ჩემმა მეგობრებმა გადაწყვიტეთ, ერთი ლამაზი პოეზიის საღამო ჩაკვეტარებინა. და ამ ყველაფერში დამეხმარებინა ჩემი მეგობრები, ბატონი ლამაზი, მას დადგინა არჩილება ჩვენი სოფლის კიდრი და ჩვენი სოფლის შვილია და ბატონი სპარტაკ ბრეგაძე, ჩემი მეგობარი, რომელმაც დღეს მრავალ მიწვევაზე უარისთვა იმის გამო, რომ ჩვენ გვერდში ყოფილიყო უმცირესი ადამიანი. რადგან დამოუკიდებლობის დღეა, ასევე თავიდან ავიღეთ პატრიოტულ მოტივს და ხო, ჩემი სამშობლო და ჩემი საქართველო მიყვარს, ნელეში ეს ყველაფერი ვისწავლე, იქ სადაც თავებადე და გავიზარდე. ვასენეთ ლეთ სიმონეთს. უნაგირას მთის კალთებზე, ვისლი ფარდებს კეცავს თითქოს, უმბერაზი კლდიაშვილის თითქოს წამოდგომას ითხოს, ვთით კუთხეულ ქართულ მიწას აქამშვენებს კუთხე ერთი, ჯვარიცის მეგაგაცნობ სახელია სიმონეთი. მადლი წმინდა გიორგისა, მის ქუჩებში მოფენილა, კაცობა და მეგობრობა მერცხალივით მოფრენილა, ლამაზ მდელოს, ამ მთას, ამ ცას, ამ მდინარეს არ აქვს ფასი, სადმე წახვალ რამეს ნახავ, არ იქნება მისი მსგავსი, დამეც ფეხი აქავეთი, ვეზიარე ქართველობას და კაცობას, თითო ბუჩქი გადახსენებს ბავშვობას და შენს ანცობას, შენი ფუძე, სახლი, კერა, უცვლელია ქვეყნად ერთი, ვიტო ვეტრფი, ვიტო მიყვარს, ეს ლამაზი სიმონეთი, ქართული და იმერული, ჩვენთან არის მადლი ღმერთი, კურთხე უნდა დალოცვილი იყოს მუდამ სიმონეთი. ბატონო რამაზ, ყველას მოგესალმებით, სიმონეთლებო, ისურვებთ დღევანდელ დღეს და სიმონეთიდან ულოცავ სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ძვირფასი დღეა, დამოუკიდებლობის ფასი არაფერი არ არის, მშვიდობის ფასი არაფერი არ არის. როგორც არწივი მაღალ ბექობზე, სადარაჯოზე იდგნენ მხედრები, სამშობლოს რწმენა უკუნისამდე იყო ლოცვით და უფლის ვედრებით, ტერი მტერია უნდა გაქთელოს და შეგიბილწოს
წმინდა საძოვალე, სადაც წინაპრეს არის ფესვები, ასვა სავანე ვერვა ნაცვალე, ამას ამბობდა გმირი ქართველი, ყველაზე ძვირფას დებდა სიცოცხლეს. Ისე ჩემო ძმაო ვიგით ქართველო, ასე იყო და ასე იცოდე, იდი გმირები ომში კვდებოდნენ, ქარიშხლისაგან დაულეწელი, ქრისთვის სასტიკი და შეუწყალო, დაუნდობელი, როგორც მეწერი, როგორც არწივი, აღალ ბექობზე, სადარაჯოზე იდგნენ მხედრები, თუ ჭეშმარიტა ქსურს იქართველო, უფალს სამშობლო შეევედრები. მოგესალმებით ყველას. უღრმესი მადლობა მოგზანებისათვის, გილოცავთ ამ წინვალი დღეს და ყველანი მთელი ცხოვრების განმავლობაში ვიყოთ დამოუკიდებლები, ბედნიერები და ისეთი ცხოვრება ქონებოდეს, როგორც ჩვენს ოცნებებში წარმოგვიდგენია ჩვენი საქართველო. როგორც ამედეო შანას თვალებს და გალაქტიონის ლექსი მერის დალის საათები ითვლიან წამებს ქარი იავნანას ისემხერის გამზრდელ საფარბეგი აღარ არცვენს ათას გუდუნა რომ აღარ ესვის მურტალო კლავ მიუტას ინგას ვარდებს ბეთოვენს ანგები რომ ისევ ესმის ტერენტი ჩემთვის ჩუმად ლექსებს მღერის ცისფერ ყანწელებს რომ გალა უყვართ ვაჟას ნუკრის დედა ცოცხალია იუდას იესო რომ არ გაუთქვამს ფიროსმანს სიცოცხლეში აფასებენ და მას კიბის ქვეშ რომ აღარ წინავს ქვეყნად მშვიდობაა სამუდამოდ გიორგი პატას თავს რომ აღარ წირავს იესოს ჯვარზე დაარაცვამენ სამყარო მხოლოდ ჩვენიც უმქავს კარგად გავიაზროთ ყველაფერი გიყვარდით ერთმანეთი ქრისტეს უთქვამს ჩემი სამყაროა უცოდველი სადაც ლექსებს წერდა დედა მიწას წყდები ვიცი ბევრს არ ესმის არაფერი წერას ვასრულებ და ისევ თქვენ თავჩინდები ალია ბარდოველიძეს შესახებ მარჯვეთ ჩემი ლექსი რომელიც მე შემოგთავაზეთ ის აქ ვაჟკაცებად იბადებიან გმირები დროსთან ერთად ხდებიან როდესაც იცავ ქართულ მიწას და ტერი ვერანი წინ დაგხვდებიან მშვიდობას კერძით გადაეფარე დაჭრილ სხეულს რომ სისხლის დიოდა სიკვდილი ჩირად არ ჩაგიგდია თვითუკვდავება შენში მიოდა ქართული სულით ქართული გენით ასე უბრალოდ არიზდებიან შენი გმირობის შარავანდელ ქვეშ აქ თაობები დაიზდებიან დედა სამშობლო ჩაგიკრა გულში და შენს მოკვდავო მიწა იქეცი თვით სიკვდილზედაც კი გაიმარჯვე მარადისობა გადაიქეცი ღვთისმშობლის წირხვე გმირთა საძვალეს გადაშენება არ უწერია ოქროს სხივება შენი სახელი თვით ისტორიას დაუწერია უდამ გვახსოვდეს ვინ ვარ და რა გვინდა ეს ლეგენდებად გულში იდება გმირეს ფენოდეთ უდამ ნათელი ალიას ხსოვნას მარად დიდება გულში ჩაიკრავს გმირებს უფალი შენ საქართველო იყავ არა თავისუფალი არსებობს ლეგენდა ბედიაურზე რომ ბედიაური წყეროს ადგილზე დაირჩო ბედაური ცხენი და ერთი კარგი ლექსი დავწერე ამაზე ბედაურ ცხენებს ატყობიათ საკმაოდ დაღლა თოვი დასრულდა ლაგამს ყნებ და თეთრი მერანი ფრინველად იქცა მორბენანი როგორაც ხალღა ყოველი სული თვითონ იქცა ბედის მწერალი ხედრებმა უზანს შეატოვეს ტალახის გუნდა თავის უფლება ბედაურებს ერგოთ ნამდვილი აი ხვიხვინეს სამადლობლად ამისგან თონდაც ლაგამის ღეჭვით გაგრძელეს შემდეგ მანძილი წყარო ჩუქჩუ ძის ამოსვლიდან უკან ჩასვლამდე მე შეგიყვარე შენ სამუდამოდ დედამიწიდან ბოლოს წასვლამდე როც მიდის გაუშვათ ნუ გავეკიდებით გაუშვათ წავიდეს იაროს იმდენ ხანს რომ მოიხედავს უკან დარჩენი ეს რამის ქმასაც კი ვერ გაგვიბედავს თუ კი მიპოვი გრძნობებით ნასვამს თხო ნუ ღარ მეტყვი რამეს იცივდუნდები როცა ვუყურებ შენ ზურმუხტის ფერთვალებს მათი ცქერა და მათი ფერება მე არასოდეს მკმარა მე შემიყვარდი სწორედ ისე როგორც მოდილიას ჟანა რომელი საათია იცი თვალზე მონატრების ცრემლი უკვე მოთბინებად კმარა შენთვის სათქმელი მაქვს ბევრი დაცემულს თუ მიპოვი თხოვ გამომიწოდე ხელი ისე შემიყვარდი როგორც ნასვამ გალაქტიკოს მერე მე შენ მოგიწვნი ლექსებს ჩვენთვის ავაშენებს სახკარს შვილებს კი ძილის პირულ ზამბებს მოუყვები მართალს გავაცნობ ქართველ გმირებს და შევასწავლი დიდოსტაც ისე შემიყვარდი როგორც მარგარიტა ფიროსმანს ხანში შესულ გოეთეს ახალგაზრდა უნრიკე მე მოგიწვნი სამყაროს შემეძლება თუ კი მე გზა შენამდე შორია გზები არ არს მეუვალი მე შენ ისე შემიყვარდი როგორც ბოდლერს დიუვალი ხო
გიჟივარ და შეშლილ. ჩემს ფიქრებში დახატეო ტილოს ფარდას რომ ჩამოხსნი მიმამგონებ. ამადეოს ბოლოს ეთყვი რომ ჩვენ გქონდეს ერთმანეთის რწმენა. Მე ხომ ისე შემიყვარდი როგორც ადამს ევა. Barzinis mskausat probatu golshi vegar davtien tsamasrolili nexis niagrad gamomshavneba tkhoma patie to vizualshi tvalebs amefen kanadzenelia tkhoni satana kinda gdzenobebi damitsiogdes tu damimonos ikneb satana e zamtars verdzvi sitsevi akhlavs kana amdroshi sitbo vinatro shedalbat sadgat zapkhulshi tsakhva romel zapkhulia da venakho adrom tsashalos ისთა გონება ვერ დავიჯერეთ რომ არ მახსოვდეს შეგი ჩამხჩვალე საკუთარ ფიქსში იმეორებდე აღარასოდეს ისე ჩვენას ფოთლები ცაზე ღრუბლებს რომ შევკრავთ ამალა ზამთარს ველი და ფიქრებად თოვდები გზას გავცქერი სანამ ბინდი წაიღებს და თვალებში გარდასული ცხოვრების ხმას არ ვიღებ ვიცი ვერ ვინ გამიგებს ჩუმად მოდის სურნელებაც ნოემბრის წვიმის წვეთად გარდაქცეულ ცრემლიდან კვლავ ვიხსენებ ღრმად დალექილ მომენტებს მე არ ვიცი რასელიან ჩემიდან ვესალმები მივიწყებულ პოეტებს ფურცელზე კი გარდმოქცეულ გრძნობიდან სტრიქონებად გათხაპნილი მელანი ეს სიგიჟე ჩემში თავად მოვიდა და მიწოდეთ მე უცნობი მწერალი ზაფხულმა რომ შემოდგომა გვახარა ხიდან იწყებს ისევ ცვენას ფოთლები ცაზე ღრუბლებს რომ შეუკრავთ ამალა სამთარს ველი და ფიქრებად ვთონდეთ. ლერთან ჩიდი. ღვთის წყრომასავე შემომაფეთე ჯიუტინ ზერა. ცოდვილი გულის დასარჯელად ალბათ მოხვედი, ამოზვირთებულ ტალღებიდან მოვარდნილ ძალით კვლავრო შემეძლოს ისე თვთოლით ხელეს მოხვედი. ლები დახეთქი, ცრემლად ქცეულ სევდიან კვირტებს თითქოს ცხოვრების ქარტეხილმა გადაუარა. შემდი არ ვიცი ერთი კოცნა ასე გიჟური წების ფიქრება დარდა სემლა ღირდა თუ არა გაცრეცის ჟამში შემოჩეულ უფერულ თხეთა აკვიატება გახდა ჩემი ფიქრის ფისება შორეულ ლანთან ამსხვევებით ჩემი სხეული მოგონებები გარდასრულ დროთა აჩრდილები დღემდე ივსება ოცნებებს ხავსად მოვედები წლებთან ჭიდილში ყოფნა არ ყოფნას ბედისწერა რითმის ძერწადა და შენს თვალებზე სინანულის სრემლი თუმოცდა შემსხვევულ კართან როცა ქარი ფიქრებს გეწავდა სულში დასეთქულ მოგონებებს როცა ეულად დიდ ნაფერწკალი მომავალი სხივად ეჩვენა ვეღარ გავიგე ეს დღეები უბრალოდ შთენილი მართლა არსებობს ცხადი იყო თუ მომიჩვენა მე მოვილოცე მეორე ადგილი საჩერ წინაპარ სისხლი უმურიან ეშენებინა ჰქონდა წადილი შორმაში მოხლე არ ჩაუხრეა ჯვარი და ხვალი თუთან სახნისი იყო სიცოცხლის წარღვი ანკარა და სიზარმაცე დასაძრახიცი როცა შრომაც კი ზოგჯერ არ კმარა ვინ აგებდა თუ გულს არ სურდა ბაჩვენში ტაძრებს ფრესკა ამშვენებს ან დედოზარი როგორ დასრულდა გარდასრულ დღეთა შამე მახსენებს და გომბათები როგორ ქუდები კაც თითქოს ხურავს ქუდი ნამოსის ტაძარს თუ ხშირად შევეხიდები ხატებს მე ხარბი თვალიდე დამოსრი თუ ჩოქოქთმები გამაოცებენ გამაოცებდა მხატვრის გენია ქურქერუბიმებიც კი და ლოცავენ ნაკლები ლოცვა შემი ცხვენია ჯვრები გომბაცე რაღამ აზიდა ან და რა შეძლო კაცის მარჯვენა მის დევ გმირები თუ დამაცლი და ნეტავი ჩემი თვალით მაჩვენა ნაღლივ სვეტები სადა წვდილები ან და სამრეკლო როგორ ჟღერიან ემათი ნახვით აღარ უკვირდებ გულს სიამაყე შემომერია აძარს იმშვენებს დედა ბუნება დიდებულია დიდებულია რომ არ ილოცო მოკლავ ცთუნება აქრო მამდენი სასწაული არ ვიცი მოგონებებს ვიხსენებ ყოველ ღამით სიზმრებად უშენობა მტკივა და უშენობაც განვიცდი იცი როგორ რთულია რომ გადმოვცე სიტყვებად ხო ჩვენ გავლილ ბილიკებს ახლა მარტოდ მიყვები შეხვედრის დრო ყოველთვის თანდათან რომ ცირდება ყველაფრისგან დაღლილი ყველაფერზე ფიქრდები ფიქრდები და იცი რა ისევ შენთან მინდება კლავს უსყი და სიცივე სიმარტოვე ნოემბრის აღყოლია ბავშვივით მონატრებულ დეკემბერს ვერ გავიგე არ მესმის წელიწადის დროების სიყვარულზე რომ ქმნიან დაუვიწყარ ლეგენდებს დავივიწყო წარსული ნუ მთხოვ ძალზედ რთულია
nu mthau rosa shekhvdebi klav davkhucho tvalebi vitkva romes chkhovreba zalzeb samuria tsarmudgena dasrulda chamoushvit pardebi itsi rogor mtsquria shentan ertad sishori dedamitsas rom vutkhrat sabolod nakhvamdis shenze pikreps survilebs tavidan ver vishorebase da ukitkhavat dro droze rom gadadis daizamtra ushenet მე რამდენად არ ვიცი შენზე ფიქრებს ვიხსენებ ყოველ ხამით სიზმრებად უშენობა კივა და უშენობას განვიცდი შევეცადე ეს გრძნობა გადმომიცა სიტყვებად ცნობების ფრიალი ნებების ფრიალი ჭირდები ამ დროს ფიქრები ფოთლებად მათოს და მათოს ოცნება მათოს სულში ქარია ეს ის ქალია არ მინდა მარტო მიყვარხარ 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 გნატრო მომეცი ხელი შენი ტვირსები მივლი და მივლი ქვეყნა ღირსები დიმოცნებები და იმ ფერებით გადაივსება ქვეყნად ის გზები გჩემობდა გნატრო იკითხავ რატო ხოლოდ შენ ერთი ხოლოდ შენ ერთი ხოლოდ შენ ერთი ჭირდები მარტო შენი სურნელი მახელებს მათროს ხოლოდ შენ ერთი ხოლოდ შენ ერთი ჭირდები ამ დროს სულში იკწავხარ გულში იკწავხარ ხოლოდ შენ ერთი იყვარხარ იყვარხარ უგასი მადლობა უძალებისთვის მოსმენისთვის მე გადავწყვეტა და აი ფარეთა დიდი მადლობა დიდი მადლობა თქვენს დიდი მადლობა სადაცა ბატონო დასრულდა ჩვენი პოეზიის საღამო. ყველაფერმა კარგად ლამაზად ჩაიარა. ვალე, ერთადერთი პრობლემა რაც იყო, მთავარი კამერა, რომელთაც თელ პოეზიის საღამოს ვიღებდით, რატომღაც შუა კი არა დავიღე. არც ვიცი, როდის გაიტიჩა. თითქმის ვერაფერი ვერ ჩავიწერეთ და რავი, მედია ეპიზოდებს რაღაც მაინც არის გადაღებული, რომელსაც შემოგთავაზებ შემდეგ და ამ ყველაფერს ნახავთ. გადაღების დროს კამერა გაგვეთიშა და ჩვენი პოეზიის საღამომაც რავი, მთავარი ხალხს მოეწონა და თქვენამდეც როგორმე მოვიტანთ. ეხლა ბატონ დავით, ხოთ სიჯუტი და შემართებით გავყვებით ამჟამად 3 ივნის პირველ პოეზიის საღამოს და ჩემი შვილი დამესწრო მართალია ზოგჯერ ეძინა მაგრამ ჯერა რომ მაინც გვისმენდა ძილშიც კომა და დავითი რომელიც ჩვენს გადაღებას უზრუნველყოფს და კადრები რაც შემოგვრჩა მისი დამსახურებით არის გადაღებული და იმედია ყველაფერი არის რაღაცები რომელიც გამოგვადგება ვიდეოში